გამარჯობათ ხალხო, მოკლედ PUBG-ში დავამატე ახალი სიახლეები. მოკლედ დავაგდე აი ეს მითიკი, დავაგდე. მითიკია და გადავედი Ace Master-ზე, Ace Master 6-ზე ვარ, ვიყიდე კიდევ ეს მანქანა, რო შემოვედი ეგრევე შეამჩნევდით. გადავედი 61 ლეველზე და 30 კოლექტორზე. მაქვს 1 2 4 მითიკი მაქვს რამში ეხლა. 4 მითიკი მაქვს და აქ არა, აი აქ. ნუ ხო, ვიყიდე კიდევ სალმატორი და ვიყიდე აი ეს მანქანა. იქ კი დაინახეთ, მაგრამ არა უშავ რა, აი ეს და ის მანქანა სად არის და აი ეს რომ მყავს, ეს უკვე იცით და ანუ ვიყიდე ეს რა. ამ იქ უჯდა 30 ცალი ის რო არის ნაგლეჯი და ვიყიდე, კი არა, გადამიცვალა მერე ერთ კრისტალში და ეხლა უნდა გავიწიო Ace Master 7-ისთვის, ძალიან ცოტაღა მაკლია და გადავალ და ეხლავე განახებთ თუ რას მაძლევს, რომ გადავალ. აი სად არის? აი Ace Dominator-ზე რო გადავალ, მერე აი ამ რაღაცეებს მაძლევს. აი ამ ცეკვას მაძლევს. ამას და კიდე აი ამ რაღაცას მაძლევს შუაში რო და აი ამას და ამ ცეკვას კიდევ. და ის სად არის? სად არის? და კიდევ მაძლევს. ანუ აი ის 7-ზე რო გადავალ, ორ ცალ გლაციერის ყუთს მაძლევს რა. დამავიწყდა საიდან შესულიყავი და გავხსნი კიდევ მერე იმ ყუთებსაც. და ხო, ეხლა მალე ერთი-ორ დღეში ან სამ დღეში უნდა ჩავრიცხო იუსები და 500 იუსად უნდა ვიყიდო აი ეს. აი ამას რომ ვიყიდი, აქედან აი ამ რაღაცასაც მაძლევს და აქედან პოპულარიტეტს ავიღებ, აი თუ არა ბრელოკი უფრო სწორედ. აი ეს ძაღლი თუ რაც არის, ის მომეწონა. ანუ ცოტათი. აქედან ორივეს აღება შემიძლია და ორივეს ავიღებ. და აი ან ამას, რომელსაც მე მინდა, იმას ავირჩევ, ან პირდაპირ ამას მაძლევს, ან ორივეს. და ამას რომ ვიყიდი, ჩემმა ძმამ მითხრა, რომ Royal Pass-ის, ანუ Royal Pass-ს გამოგიგზავნი და იყიდეო და Royal Pass-საც განახებთ ეხლა თუ როგორია. აი ეს უნდა ვიყიდო. მაძლევს მხოლოდ ერთ გასამარხ თოვს. და აი ისიც არის ეს. ეს არის უკვე მაქვს ლეველი. ეს ბოლო ლეველი არის უკვე. ეხლა მაკლია სამი ნაგლეჯი და გადავიყვან კარაბინს ბოლო ლეველამდე. ეხლავე განახებთ დანარჩენ სხვა რაღაცეებსაც. ანუ მაქვს კიდევ ორი გასამაქსი თოფი. ეს უკვე მეორე ლეველზე მყავს, აი აქ. არაფერი არ იცვლება, აქ ქვემოთ აჩვენებს რო ვკლავ და აქ ზემოთ აწერს აი ესე. მაკლია 10 ცალი, აი ეს წითელი ნაგლეჯები და გადავიყვან და აქ მაკლია სამი ნაგლეჯი და ერთი მატერიალი ეგრეთაც მაქვს და აქ რო გადავიყვან, აქაც ჩვეულებრივ გადავიყვან. მოკლედ ორი გასამაქსი მანქანა მაქვს და ორი გასამაქსი, რა ქვია, ტოფი. და 31 კოლექტორზე მგონი მალე გადავალ. ხო. ცოტა გამაკლია და კიდევ რაღაცას მაძლევს აქედან. აა, კრაშკებია. ხუთი კრაშკა. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო რა და თუ კიდევ რამეს დავაგდებ ან რამეს გავაკეთებ, ისევ დავდებ ვიდეოს ნახვამდის.